ახლა ნანუკას დრო დადგა, როგორც უკვე იცით, ის დღეს 112 შენობაში იმყოფება. ახლა როგორ მაინტერესებს, რა სიზამს ჩვენი ულამაზესი ნანუკა, უი! ნანუკა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით დილამშვიდობის. რა ხდება 112-ში? ბევრი ზარი შემოდის. მოგესალმებით და მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. ძალიან ბევრი ზარი შემოდის უკვე დილიდან და მთელი ღამე არ გაჩერებულა. მშობლები აქტიურად მშობლები ადამიანები დღეს ჩემთან ერთად იმყოფება 112-ის გენერალური დირექტორის მოადგილე ქალბატონი თეგზირიშვილი დილამშვიდობის. დილამშვიდობის და მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით მოწვევის მიღებაზე. მოდით ახლა მოგვიყევით 112-ის შესახებ. რა არის ზოგადად 112 და რა სამსახურებს აერთიანებს? ძალიან მაინტერესებს მე და ჩვენს მაყურებელსაც დარწმუნებულებთ, რომ ძალიან ბევრმა არ იცის, რა სამსახურებს აერთიანებს 112. კი ბატონო, მოგახსენებთ, 112 ეს არის გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი, რომელიც შეიქმნა 2012 წელს, როგორც საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედების სფეროს მომსახურების სფეროს შემოვალი საჯარო სამართლის იურიდიული პირი. და რა სამსახურები ერთიანდება 112-ში? 112 კოორდინირებულად მუშაობს სხვადასხვა მომიჯნავე სამსახურებთან, როგორიც არის საპატრულო პოლიცია, სახანძრო, სამაშველო სამსახური და სასტრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი. ანუ ხუთი სამსახური ერთიანდება 112-ში. სამსახური, ასე რომ ვთქვა, ამ სახანძრო სამაშველო, სასტრაფო სამედიცინო და საპატრულო პოლიცია. კარგით. მე რა მაინტერესებს, იცით, სრულიად საქართველოს ემსახურება თუ არა, ანუ ზარები მთელი საქართველოდან შემოდის თუ არა? 112 შეტყობინებებს, გადაუდებელი ხასიათის შეტყობინებებს იღებს მთელი საქართველოს მასშტაბით 24 საათის განმავლობაში. 112-ზე დარეკვა შესაძლებელია ნებისმიერ ფიქსირებული თუ მობილური ქსელიდან, ყოველგვარი პრეფიქსის გარეშე პირდაპირ უნდა აკრიფოთ 112 და ასევე დარეკვა შესაძლებელია მაშინაც კი თუ მობილურ ბარათში სიმბარათი არ დევს ან ტელეფონი ორმხრივად არის გათიშული. ანუ ყველანაირი შესაძლებლობა აქვს მოქალაქეს, რომ გასაჭირში დაუკავშირდეს 112-ს. საქართველოს ყველა რეგიონიდან შეიძლება რომ დაგიკავშირდეთ, რა თქმა უნდა. ნებისმიერი წერტილიდან, მთავარია რომ იჭერდეს მობილური ტელეფონი. დიდი მადლობა. მაინტერესებს მე ახლა რაც არის სანდოობასთან დაკავშირებით, ესე იგი მოქალაქეები დარწმუნებული ვარ მთელი დღის განმავლობაში რეკავენ, თუმცა რამდენად როგორ ამოწმებთ თქვენ იმას, რომ ზარი არის თქვენს სანდო და ეს არ არის ცრუ შეტყობინება და რამე სანქციებით უწესდება თქვათ თუ მოქალაქე ცრუ შეტყობინებას? ანუ 112-ში საკმაოდ დიდი რაოდენობით შემოდის ზარები, დაახლოებით დღეღამის განმავლობაში ჩვენ ვიღებთ 25000 ზარს და აქედან საკმაოდ დიდი რაოდენობა არის არამიზნობრივი ზარების, რომელიც საკმაოდ სერიოზული პრობლემა არის. ხალბატონ თეა, იმაზე რაოდენობა არის მეტი ცრუ ზარების თქვენ ანუ ამას აღნიშნავთ? დაახლოებით 60-70% შემოსული ზარებიდან არის არამიზნობრივი ზარები. ანუ არამიზნობრივი და ცრუ გამოძახებები ასე. და რა სანქციებს აწესებთ თქვათ ამასთან დაკავშირებით, თუ მოქალაქე ცრუ შეტყობინებას რეკავს და ცრუ შეტყობინებას გამძლობს და არ არის, როგორ ამოწმებთ და რა სანქციები წესდება? ეს ძალიან მაინტერესებს. ყველა ისეთი შემოსული ზარი, რომელიც არ მოითხოვს გადაუდებელ დახმარებას, არის არამიზნობრივი ზარი. რა თქმა უნდა, კანონით განსაზღვრულია ფულადი ჯარიმები და ადმინისტრაციული პატიმრობის ვადები, რომელიც გასულ წელს გამკაცრდა და მინდა ვისარგებლო. საკმაოდ ისეთ სანქციებს აწესებთ და ყოფილა თუ არა ეს შემთხვევა, რომ უკვე დაწესებულა? რა თქმა უნდა, ხშირი არის შემთხვევა განსაკუთრებით ტერორიზმის შესახებ ცრუ გამოძახებების შემთხვევაში. ყოფილა ასეთი შემთხვევა? ხშირი არის, სამწუხაროდ ხშირი არის და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდოთ თვითოვალ მოქალაქეს და მშობლებს განსაკუთრებით რომ აუხსნან მათ შვილებს რომ ეს არ არის სათამაშო ნომერი და მაშინ როდესაც თქვენ უბრალოდ ერთობით 112-ზე უკარგავთ დაკავშირების შანსს იმ ადამიანს რომელსაც რეალურად ჭირდება დახმარება. რა თქმა უნდა, მეც დაგეთანხმებით, თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი არის ისეთი, ამასაც ვიტყვი, ვინც რეკავს და ვთქვათ, რამდენიმე ადამიანს კი გადაურჩენიათ და ამ შემთხვევაში მგონი დასაფასებელია თითოეული მოქალაქე, რომელიც რეკავს და სხვა ადამიანს სიცოცხლეს ვთქვათ გადაარჩენს და ამ ადამიანების მიმართ ვთქვათ, რაიმე სახის ღონისძიება ხوار ხორცელდება, ან ვთქვათ, რაღაცა დამატებით და ხშირად არის შემთხვევა, როდესაც მოქალაქეები რეკავენ და მადლობას უხდიან ჩვენს ოპერატორებს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა.